ვინ გაარემონტა გორში ნაციონალური მოძრაობის ოფისი? მედიის წარმომადგენლები ეჭვობენ, რომ სარემონტო სამუშაოებისთვის თანხები ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიღო. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი არცელებს ინფორმაციას, რომ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ შენობა ჯერ გაარემონტა, შემდეგ კი ნაციონალურ მოძრაობას მიაქირავა. გორში მართველი პარტიის ოფისი ყოფილ ჭადრაკის სასახლეშია განთავსებული. ადგილობრივი ბიუჯეტიდან ნაციონალური მოძრაობის ოფისის რემონტისთვის გამოყოფილი თანხების შესახებ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი იმ ხელშეკრულებაზე დაყრდნობით წერს, რომელიც გორის მუნიციპალიტეტსა და შპს რემონტ შორის გაფორმდა. ჩასატარებელი სამუშაოების ღირებულებამ 68000 ლარს გადააჭარბა. მათ უნდა გამოეცხადებინათ და იმე განცხადება, რომ ვაქირავებთ ამა და ამ ოფისს. თუ ვინმე არის მსურველი, შეიძლება სხვაც იყოს მსურველი ამ ოფისის ქირის. ასეთი მსგავსი ინფორმაცია მათ არ გაუცელებიათ. ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ ჩინჩილაკაშვილი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობამ მისსავე საკუთრებაში არსებული ფართი გაარემონტა და შემდეგ გააქირავა. მისივე ინფორმაციით, საოფისე ფართის რესტავრაცია მანამდე გადაწყდა, სანამ მას ნაციონალური მოძრაობა იქირავებდა. ესე იგი, ის ფაქტი, რომ თითქოს და პარტიის ოფისი გაარემონტა ნაციონალურმა მოძრაობამ, მაგას ვერავინ დაადასტურებს, იმიტომ რომ სულ რაღაცა ერთი თვის წინ, ორი კვირის წინ აქ არისო ნაციონალური მოძრაობის ოფისი, ეს იყო ყოფილი ჭადრაკის სახლი, რომელიც იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ის მიმზიდველი არისო ვერცერთი დაინტერესებული ორგანიზაციისა თუ პირისათვის. მართველი პარტიის წევრისგან განსხვავებით, მუნიციპალიტეტის გამგეობის აპარატის უფროსი კახატოლიაშვილი დანამდვილებით ვერ უპასუხობს, თუ როდის გაქირავდა საოფისე ფართი რემონტამდე თუ რემონტის შემდეგ. მუნიციპალიტეტმა თავისი ფართი ეხლა როცა უნდა გაარემონტოს, უარყო არ გაარემონტოს. მუნიციპალიტეტმა გაარემონტა ფართი და შეიძლება მე გააქირავა მე. მე მგონი მასე იგი. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ასევე არცელებს ინფორმაციას, რომ აღნიშნული ფართის ნაციონალური მოძრაობისთვის მიქირავება რამდენიმე თვის წინ გადაწყდა. ციციკაშვილი ამბობს, რომ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ადგილობრივი ბიუჯეტის თანხებით მართველი პარტია უფასო რემონტით დაასაჩუგრა.